რა გაჩვენოთ? ვისაც გინდათ აი ესეთი ბორჯომული მელანოსოკო მოამზადოთ სანდროს რეცეპტით, ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. აი გულის წასვლა. შეხედეთ რა ხდება აქ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩვენო ძვირფასო გამომწერებო, მეგობრებო, ახლობლებო, ნათესავებო. ხათოს და სანდროს სამზარეულო. რა საკეთებ სანდრო? დადგა დროს არატრელი და როგორც იქნა ჩამოვედით ჩემს საყვარელ ბორჯომში. ამდენი ხნის გაშორების შემდეგ და რა თქმა უნდა გავინადირე ბაზარში და ეს რა არის? დღეს მოვინადირე მელანოსოკო, უკვე სეზონი წამოვიდა, მე წინა ვიდეოში მაქვს ამის შესახებ გაკეთებული ჩანაწერი. წინა ჩანაწერში მაქვს აღწერა როგორ მელანოსოკო ქვია, იმიტომ რომ აი ესეთი აიყური როგორი მელანის ძირები აქვს. ეს უკვე ნამდვილი ტყის არის. ეს არის ნამდვილი ტყის სოკო, მინდვრის სოკო არის ტყის კი არა, ეს არის მინდვრის სოკო. უგემრიელესია, და შემოგთავაზებთ ამის მომზადების წესს. პირველ რიგში სოკო უნდა ეს საკმაოდ მყარი ტექსტურა აქვს ამ სოკოს და არ შეგეშინდათ არაფრის, დუღარე წყალი უნდა დავასხათ და ახლობით 5-7 წუთამდე. იცი რატო? იმიტომ რომ ამას ფორები უყურე, როგორი ფორები აქვს, ხშირი ფორები აქვს და ეს არ არის იმასავით ადვილად ვერ გაეცხავ ამას, ამიტომ ფორებს ხსნის დუღარე წყალში. ეგ არ ვიცი. ხო, აბა დუღარე წყალს დაასხავ, ფორებს გახსნის, მე გადარეცხავ ამას ხელით ჩვეულებრივად და გამდინარე ცივ წყალში უკვე დატოვებ. ის უნდა გეჩვენებინა როგორი ლამაზი იყო რომ მოიტანეს. არა, ეხლა ეთყობა კაცო, აი ფერი ხო აქვს. კი ეთყობა, მაგრამ ეხლა მეთქი ეს რა არის? ვერ მივხვდი. აი. კაი, და ჯერ რას ვაკეთებ? და ჯერ რას ვაკეთებ და ეს სოკო გარეცხილი გვაქვს, ეხლა დაიწურება. მარილი, უფრო და იგრე შავი პილპილი, მარილი, შავი პილპილი, ხახვი, ნიორი, ქინძი, ზეთი. ქინძი გამიგვირდა შენგან, მაგრამ ნახოთ აბა რა გამო. აი ამ შემთხვევაში ქინძსაც ვსდი. კაი. პირველ რიგში მოვბრაწოთ. პირველ რიგში უნდა ჩავთოთ გაზი და გავახუროთ ტა. სანდრო რა ლამაზი სურათია, ნეტა სად ვიყიდე? უკაშეს. მე მეგონა დაიმალე თუ რა არის? ხო, რა ლამაზი სურათია. კაი. ეხლა თუნდაც დავჭრეთ ხახვი. დავჭრით ხახვს, ალყა დაჭრის ხახვს, გემრიელად. ალყა არა, ძვირად დავჭრი ხახვს. გინდა დაგიჭრა მე. მოდი. კაი. რა ლამაზად მოვბრაწე სანდრო. ო, გენოცვალე, ახლა ავგებთ ეს გადაწყვეტილი სოკო, მე არ მიყვარს ხოლმე დაჭრა, იმიტომ რომ ეს ისედაც მე შეიძლება იმაში რა ქვია, ზომაში. ამიტომ კი, ზომაში და ამიტომ რა ლამაზია. მიჩვენია რომ იყოს. აი მართლა არ ველოდი რომ ეხლა ესეთ ამიდებში სოკოს მოიტანდი თან მელანოს. ხო, წუნები იყო ბევრი ახლა. არ შენელოდი ხო ისე? არა, სიმართლე რომ გითხრა, ისე ხო იცი მაინც გაიარე. გავლილი ხოლმე ხო ადგილებზე სადაც იდება ხოლმე ეს სოკო. ხო, დაილოცოს ჩემი ქვეყანა. ნახეთ როგორი ფერი აქვს მელანი. სანამ ჩატება. თან ვიცი ესე კარგი ეს რომ ამას არ აყავს შხამიანი ანალოგი. მართლა? აბა, თამამად შეგიძლია რომ ეს მელნის ფერი როგორ გადაკრავს არა? ესეთი უგემრიელესი სოკო. კი, გასო. აქ მოუმზადებია ნახეთ ქინძი, ნიორი დაუჭყლეტია. ნახეთ რა დღეშია ეს ბიჭი. ესე იგი ოღონდ ბორჯომში იყოს არაფერი. სანდრო შენ მე კი არ უნდა ვიყო ბორჯომელი, შენ უნდა იყო ბორჯომელი. დიახაც. ეს გიჟდება მხარეზე. ეს აღარ ცოცხალი ფერი თუ იქნება კიდე. ეს რამდენი ხანი უნდა მოვთუშოთ ახლა? იცი რა არის ეს მობრაწვამდე. ამას ვერ გეტყვი ახლა ზუსტად აი უბრალოდ უნდა მოიბრაწოს კარგად. მობრაწავ ხო, მე ვიტყვი რამდენი ხანი დაჭირდა. კარგი. აბა დროებით და დაგიბრუნდები. მობრაწავს ახლა სანდრო. რა ეტაპზე ვართ? პიკანტურობისთვის მაინც დავამატე 100 გრამი კარაქი. ვერ გავძერე ხო იცი ჩვენ კარაქი ვიყავთ მაინც ეს. ეხლა უკვე დროა რომ ჩავაყაროთ. კარგად გამოიყურება სანდრო. და რა თქმა უნდა ნიორთან ერთად დავაყაროთ მარილი და პილპილი. მარილი. პილპილი წამოგიღე ბორჯომიდან რომ გავავსოთ. ესეც პილპილი. ბორჯომიდან რა თქმა უნდა. თბილისიდან ხო? კი ბატონო. ეს.
და კიდევ ერთხელ ამოვიდეთ. მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ისეთი მყარი ესა აქვს, რა ქვია, სტრუქტურა აქვს ამ სოკოს, რომ კარტოფილებით მოუდი მობრაწას დაახლოებით 20 წუთი დამჭირდა, რომ მომებრაცა. არა სურნელი ტრიალებს, ხო, აი არომატი ძალიან სასწაი მაინც აი ტყის და ნამდვილი რო არის, ჯერ ბევრი წყალიც არ გაუშვია არაფერი, მაგრამ არც ძალიან არ დაპატარავდა. არა, კაცო, არ დაპატარავდა, მე სულ რაღაცა 10 წუთამდე გავაჩერე მდუღარე წყალში, შემდეგ კარგად გავეცხებ, მაშინ რა ქვია თბილ წყალში და დავტოვე მე გამდინარე წყალში. სულ ამ სოკოს გარეცხვას და მოყვანას აფამდე მოვუდი დაახლოებით 40 წუთი რაღაც დაგი მოჩერე ხათუნა. კი ბატონო, და ბოლო შტრიხი ეხა და მე ვაჩვენოთ გამოსაკუთრებით. ბოლო შტრიხი ეხა ეს ნიორი ბარელი და პირდილი შევურიეთად და ოპ და რამდენი წუთი დაჭირდება? და ეხლა ამას დაჭირდება ალბათ დასილობაზია და გამოვხავ მე იმას რა ქვია გასკუროს და დავაფარებ თავზე შო ნამდვილად გასაოცარია რა ბორჯომის ხეობა. კერძი არ არის ბორჯომული კერძია. კერძების კერძი. ხროგორ მიყვარს. მიყვიარ შემოვა? მიყვიჯერად. ამ დგომას არ იქნება. არა, ეხლა ეს არის რა ქვია. აქვს ნიყვი, მაგრამ მაცივარში. სილამაზე მინდა. არა, მაცივრის ნიყვი არიდან არ ვიმოყვა. აი ნახეთ რა. ცოტა ხანში პალიცება ის. და დაამთავრე ხო? არ უნდა ჩაკვდეს მწვანე ეს. არა, ეხლა უყურე, აი. მთელი ამისი მუხამი. მუხამი და ამისი ფიშკა. ფიშკა უკვე მაგალითად შემოვიდა ფიშკა. ფიშკა კი არა, მაიტა კრიშკა. და 2 წუთი და всё ხო? დავაფაროთ კრიშკა. და 2 წუთი? თავსახური და აი უყურე, ჩემო ძვირფასო, გამოვრთავთ. და რამდენ წუთში ამოვიღებთ? ამოვიღებთ 10 წუთი გავაჩერებთ.